მოგესალმებით, მე მამუკა ყუფარაძე და სტუდია რე დღეს გთავაზობთ კონფლიქტის თემაზე შექმნილ ორ ფილმს. სტუდია რე მოგეხსენებათ, დიდი ხანია მუშაობს კონფლიქტის თემაზე და ეს ფილმებიც არის დიდი ხნის წინ გადაღებული აქტიური საომარი მოქმედებების შემდეგ. პირველი აქტიური საომარი მოქმედებების შემდეგ ერთი არის 1995 წელს გადაღებული, რომელსაც ქვია ხიდი და ეს ფილმი მოგვითხრობს იმ პერიოდზე, როდესაც დსთ-ს სამშვიდობო ნაწილები ჩადგნენ ენგურის ორივე მხარეს და ქართველ დევნილებს საშუალება მიეცათ, რომ დაბრუნებულიყვნენ გალის რაიონში საკუთარ კერაზე. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ იმ პერიოდში აფხაზური დე-ფაქტო ხელისუფლების ნებართვით მოხდა მათი დაბრუნება და ქართული იმდროინდელი მთავრობა ამას არც ეწინააღმდეგებოდა და არც უჭერდა მხარს. გამოვიდა ისე, რომ ეს ხალხი დაბრუნდა საკუთარი სიცოცხლისა და ჯანმრთელობის რისკის ფასად. ეს არის ძალიან საინტერესო ფილმი, განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის, ვინც მაშინ ძალიან პატარა იყო ან არ იყო დაბადებული, და ეს მისცემს მაყურებელს იმის გააზრების და წარმოდგენის საშუალებას, თუ როგორ იწყებოდა კონფლიქტის მოგვარება, რომელიც შემდეგ გამწვავდა. ასევე ჩვენ შემოგთავაზებთ დღევანდელ გადაცემაში მეორე ფილმს მქვია მშობლიური კერის სითბო. ეს ფილმი ცოტა მოგვიანებით არის გადაღებული 1998 წელს და ეს ფილმი ასახავს, როგორ ბრუნდებიან დევნილები, ქართველები და ოსები, როგორც ყოფილ სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე, ისე აქეთ დანარჩენ საქართველოში. და მინდა გითხრათ, რომ ამ ფილმის შექმნას ხელი შეუწყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორმა, პოლიტიკური გეოგრაფიის სპეციალისტმა გიორგი გოგსაძემ, რომელსაც ჰქონდა ძალიან საინტერესო პროექტი, რომლის მარგლებში ჩვენ ქართველი ჟურნალისტები და ოსი ჟურნალისტები ერთმანეთს შევხვდით. და სწორედ აი ამ შეხვედრას, ერთ-ერთი პირველი შეხვედრა იყო ეს ჟურნალისტების, და ამ შეხვედრას მოყვა რამდენიმე რადიო გადაცემა და ეს ჩვენი ფილმი, რომელსაც დღეს შემოგთავაზებთ. მაშასე, ორი ფილმი, ერთ ფილმს ქვია ხიდი, რომელიც ენგურის ხიდს ეხება, და მეორე მშობლიური კერის სითბო, რომელიც ეხება ქართველი და ოსი დევნილების საკუთარ სახლებში, საკუთარ მიწაწყალზე დაბრუნებას.